ტყუპები. ღმერთის ნაპერწკალი. როცა ღმერთმა ტყუპი შექმნა, მან ზუსტად იცოდა რაც სჭირდებოდა სამყაროს, ნაპერწკალი. არა ჩვეულებრივი სინათლე, არა ჩვეული სიმშვიდე, არამედ გონების წყვეტილი ალი, რომელსაც არაფერი აჩერებს. ისეთი ნაპერწკალი, რომელიც სიტყვებით ანთებს ოთახს. ისეთი, რომელსაც შეუძლია ერთდროულად დაინახოს 10 გზა და ყველა მათგანზე იაროს. ტყუპი არ არის მხოლოდ ერთ პიროვნებაში ჩასმული სული. ეს ორი ხედვაა, ორი ტემპერამენტი, ორი საპირისპირო კითხვა ერთდროულად. ტყუპი იქაა, სადაც სიჩქარე იბადება, სადაც იდეები ცვლიან ერთმანეთს. ის არასდროს ჩერდება. მას სჭირდება ცოდნა, საუბარი, მოძრაობა, ცვლილება. ის სვამს კითხვებს, რომლებსაც სხვები ვერ ბედავენ და პასუხებს პოულობს იქ, სადაც სხვები ვერ ხვდებიან. მისი სიტყვები არ არის უბრალოდ სიტყვები, ეს არის კავშირი. მისი ცნობის მოყვარეობა, გზა ახალ განზომილებამდე. ტყუპი ცოცხალი ქარია. ტყუპი არ მოვლენილა უბრალოდ რომ იყოს, ის არსებობს, რომ გამოგაფხიზლოს.